Arasoslovani Patim is gratavisoplebas and Tart of Shirobit Ustici, some ministership irrelit commentary dagata. Robert Sam Ministro Shiats had the Bentasoli to have his grand Malubashi, Mozartism Hridan, Aretizala Dobri, which made the Badapers the Tomsa, it and Ramum Dinerum. Is Arasoslovani or the Imavedrosim Opebo, the psychoneurologic dispenser, she agrets was a Bismimar Dardat Abolasis Lissamar Lebrivitevna. Procure is grandma the bit Hutmet, it's Liz Mozartism, Zala Dobri part of his grand Melro Bisham, the Dadat of the Master of Biches who do the Tavisopleba. Andres is Mozart. Gaego, Chesabam Sikharjebi, Sam Kurnalot, expertise is Chasat Areblat, Matkan Dadebiti, Gadat Hotelabis Mirabishemdek, Procurator Mimartasa Samartos, Shepherd de Bulla, what is Honestabis Tau de Bobichetris Tau Baza, Abjamat Arasulfonicata Suplebulia. Ramdani Metotis and Pelis is Satral across Sassamarthon, Hutmet, Lishas, Hudulishas, as level of Bissum Corne, Mozart, the Darbazi, Dan Verata, Supla, is Oriquaris, Initoras, Magazeshi, Lodis Purdo, Bismut Stello, Bismis, the Apatemres, Epilepsy, Tava, the Bully, Mozart, the Oriotas, Hutits, Lidan, Aritz, was the Psychoneurologic Dispensership. Shes as Loyo is Honis, Psychiatral, Savatum, Opposites, Mohadrilico. Procession corresponded, the dear Rimanja, with the Sestrepoda, that Alebze, Isisau, Breps, dear Bissaram Shidobis. Saram Shidobis, Sopo, Patara. Mozardi, Opili Patimari, Antotavistus, Akshim, Ophebam, Shoble Tanertat, Rachekeba, Missigan, Taus, Fulabisambos, Rogotzit, Procurator Stantres, Axia Chatarda, Axis, Sulobisas, Chuan Dagureka, Ojahis, Dagurekas, Ojahis, Mada, Sord Mashisha got Opinistrom, Procurator Migo, Am Bausis Gatawis, Fulabis, Gadats, Hotileba, Axida, Nuke, Axis Monatile, the Chuan journalist, the Bigao Martet, Sakal Kosa Samartoshi, Chuan Tatamo with the Sozar Subarits, Ratatau de Chad Gomoda, Mozarts, Sasamartle process, process and journalist with the Damsre, Gamu Gushus, Radan, Mosamartle Migo, Gadats, Hotileba. Ეს პროცესი იყო დახურული და სასამართლოს დარბაზიდანვე მოხდა ამოზარდის გათავისუფლება ჟურნალისტებმა და აქციის მონაწილეებმა პატრობავში ტაშით გააცილეს საპატრულო მანქანისკენ და უკვე პატრულმა სახლში მიიყვანა ეს ბავში სამწუხაროდ ჩვენამ კადრების გადაღების უფლებები არ ქონდა გამოვიდა წარმომადგენელი და უთხრა ოღონდ აქედან მოგშორდეთ და ბავშვს გამოუშვებთ ოღონდ თქვენგან ორი ადამიანი მოვიდეს ვინც დაუდგება თავდებობაში დაჩიმ დამერეკა მე და მითხრა რომ აი ერთი მე ვიქნები და თუ ხარ თანახმარო თავდებობაში დაუდგენ იმიტომ რომ მაინც ნუ თქვა კანონი მოიძღოთ რომ ცნობილი მეტნაკლებად ცნობილი ადამიანი უნდა იყოს ის თავდებობაში უდგება ზუსტად 5 წუთში ბავშვი ზედამ დარეკა რომ ამ წუთში დამერეკესო აღარანაირი თავდებობა აღარ არის საჭირო ნუ რავი ნუ მოვაო ნუ ციხეს და მოვლენო ნუ სასამართლოშიო ნუ ოჯახშიო ჩვენ თვითონ მოვიყვანთ და ყველაფერი კარგად იქნება ხო თავარი არის ის რომ მადლობა ღმერთს, გავათავისუფლეთ ეს ბავშვი და როგორც ეს ბავშვი გავათავისუფლეთ და გამოგვიგლიჯეთ ამ ათხელიდან, ისე მთელ ქვეყანას გამოგვიგლიჯავთ ძალიან მადლობა. სოფო აღსანიშნავია ის რომ ბავშვის გათავისუფლების გადაწყვეტილების შესახებ ოჯახს აცნობა პროკურატურამ, რაც შეეხება ადვოკატს, ადვოკატი არც ოჯახის წევრებს დღეს თელედღის განმავლობაში და არც ჟურნალისტებს ტელეფონზე არ პასუხობდა. Ოჯახის წევრებმა ადვოკატი მხოლოდ სასამართლო პროცესზე ნახეს, პროცესის შემდეგ ჩვენ ცადეთ ადვოკატთან გასაუბრება, თუმცა როგორც ამ სამი დღის განმავლობაში მან კომენტარზე ეხლაც უარი განაცხადა. შუამდგომლობა იყო აკვეთი ღონიძიების შეცვლაზე. მანამდე თუ იყო სასამართლოს პროცესში? კანონიერი წარმომადგენლის თანხმობა არ ამობს და ამ ხნის განმავლობაში ისინი ცდილობენ თქვენთან დაკავშირებას და ამბობენ რომ ვერ დაკავშირდნენ და მოუწევობის გამო თქვენ უარს ამბობთ მათ. არა, უბრალოდ დარეკეს იმ პერიოდში, როდესაც პროცესზე ვიყავდა. შემდგომ დამიკავშირდა მამამისი და ვესაუბრე. სამი დღის განმავლობაში ისინი მოთხოვნით დაინიშნა. Sopo, როგორც გითხარით, მოზარდი უკვე სახლში ოჯახის წევრებთან ერთად იმყოფება და თუ როგორ განვითარდა დღის განმავლობაში მოვლენები, ამას მოგვიანებით ჩვენს სიუჟეტში შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა, ეს იყო გიორგი მანჯავიძე, მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ სასამართლომ 15 წლის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე მოზარდი, რომელიც ორი კვირის წინ იტორას მაღაზიაში ლუდის ფურდობის მცდელობისთვის დაარტყავეს, დარბაზიდან ვერ გაათავისუფლა.